ფსალმუნი მეასე დავითის ფსალმუნი წყალობასა და სამართალს ვიმღერებ შენ გიგალობებ უფალო ვიფიქრებ გზაზე უბიწოთა როდის მოხვალ ჩემთან ვივლი ჩემი გულის უბიწოებით ჩემს სახლში არ მივიტან ჩემს თვალწინ უკეთურ საგანს დანაშაულებრივი საქმე მოვიწულე არ მომეკარება გული მრუდე შორს იყოს ჩემგან ბოროტს არ ვცნობდე თვისი მოყვასის ფარულად მაბეზღარს ამოვწყვეტ ამ პარტავანს და გულ გაუმაძღარს ვერავიტან თვალს მივადევნებ მართლებს ქვეყნისას რომ დასხდნენ ჩემთან ვინც უბიწოების გზითი არება ის მემსახურება მე ვერ დამკვიდრდება ჩემს სახლში სიყალბის მქმნელი ტყუილის მოლაპარაკე ვერ დაეფუძნება ჩემს თვალწინ ყოველ დილით მოვსპობ ყველა ბოროტს ქვეყნისას რომ გადაშენდეს უფლის ქალაქიდან ყოველი მოქმედი სიმრუდისა